Diplomatiuri scandali Tbilisi da Copenhagen shoris da izabeba tu ara politikuri urtiertoba Daniis samepostan Elchis mier gaketebuli ganzkhadebis gamo. Daniis pirvelma diplomatma sakartveloshi romelis arts ise didi khnis cin sheudga sakmianobas Bidzina Ivanishvili oligarkat moixsenia ramats kartuli otsnebatsqobidan gamoiqana. Oligarki Bidzina Ivanishvili romats puli 90-tianebis rusetshi ishova. Toft Sorensensi sam sitqebs jer martveli gundidan sheuraqopeli ganzkhadebebis shemdeg ki sagareo sakmeta saministro și diplomatist de barba mocoa. Cei jurnalisti Natali Jahutașului guierte batemit pierda pierdeter și Natali Cnobelia tu arăt ahorul și ahodis detalebi ra poziția cu sagare usacmete sa ministros. Tiah Sagareo Sakmete sa ministrom da adast urarom dreis Danii selci utrebași dai barez gamo kvernebuli publicații gamo sadat diplomat ma Bidzina Ivanishvilis oligarki utzoda Darčiašvilis utrebistvis miurebeli aghmochnda diplomat ises ritorika da ganzkhadebaši pirdapira natkvami titkos statiaši adgili hkonda faktobriv uzustobebs da sazogadoebam elčis mkhridan ara objekturi shepasebebi moismina ra cheheba ušualt audiencias da ხოებით 20 წუთის განმავლობაში ხდებოდა დახურულ კარს მიღმა დანიის ელჩი ministris მოადგილეს თუმცა არც შეხვედრის დაწყებამდე არც დასრულების შემდეგ დიპლომატს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია წერილობითი განცხადება გავრცელა საელჩომ სადაც საუბარია იმაზე რომ დანია სრულ მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე და მიესალმება საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. Can you comment about this meeting? You said that Bidzina Ivanishvili is oligarch. Statia Daniuri gazetistvis daicera sakartvelostvis Evrokavshiris kandidatis statusis minichebis istoriuli gadaqvetilebis shemdeg. Statia khas usvams sakartvelos mkapio survils ganagzos Evrokavshirshi integratsia da quradgebas amakhvilebs im tsrilze romlis shetanat sheuzlia Danias sakartvelos mkhardasaqerat. Mat choris akhlat gaxsneli saelchos meshveobit mtsvane gadasvlis mshvidobis stabilurobisa da aseve sva sferoebshi tanamshromlobis გზით. Დანია განუწყვეტლივ უჭერდა მხარს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციისკენ მიმავალ გზაზე რეფორმების განხორციელების კუთხით დარჩება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის თანამშრომლობის მხარდამჭერი. Ჩვენ ვხედავთ დანიური სტატეიდან ამოღებულ ამონარიც, რომელიც კონტექსტის გარეშე გამოიყენება ქართულ დებატებში. Საელჩოს არა აქვს სურვილი წვლილი შეიტანოს აღნიშნულში და თავს იკავებს დამატებითი კომენტარებისგან. Kartuli otsnebistvis imdenat miugebeli aghmochnda Daniis elchis pozitsia Bidzina Ivanishvilitan dakavshirebit rom dges dilidan khelisuflebis tsarmomadgenlebi ertmanetis miqolebit tavs esxmian diplomats mas aqeneben sheuraqopas aseve tsalkeuli deputatebis mkhridan mukharats ki movisminet elchis misamartit kartuli otsnebis tamjdomarem ki praktikulat uprostorat generaluma mdivanma praktikulat pirdapir mosqiduli utsoda elch satskhadebda დღეს ჩვენ დასავლელი პარტნიორები ფულს იღებენ იმაში რომ ლობირება გაუწიონ კონკრეტულ ძალებს საქართველოში რაც შეეხება ოპოზიციის პოზიციას მართველი გუნდის ოპონენტები პირდაპირ აცხადებენ რომ ქართული ოცნების ასეთი მწვავე რეაქცია კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას რომ ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქია და რომ ის არის გადაწყვეტილების მიმღები ერთადერთი პირი საქართველოს ხელისუფლებაში ეს ადამიანები ვიცით როგორ იმართება. Მე დანიის ელჩის განცხადება არ მომისმენია, თუმცა ევროპარლამენტარების შემთხვევაში ვიცით როგორ იღებენ ფულს ამ ყველაფერში, ლობიზმში. Ну, ლობიზმით არის ეს ყველაფერი შენიღბული და იმ რუსული კანონით, რომელიც ამერიკაში მოქმედებს, ჩვენ ნახეთ თურმე რა რეზოლუციების მიღების შესაძლებლობა არის თუ იხდი. Ანუ თუ იხდი, ყველაფერი შეიძლება აკადრებინო ადამიანს, თუმცა იმ ევროპარლამენტარებს, რომელიც მართლაც სამარცხვინოები არიან, ის კონკრეტული პარლამენტარები, ვინც ასეთ უხამს და უმსგავსო განცხადებებს აკეთებენ. ჩვეულებრივი სიბინძურია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბიძინა ივანიშვილს რა გაკეთებული ჩვენი ქვეყნისთვის, საზოგადოებამ ძალიან კარგად იცი. რა შეეხება გალბტონი ელჩის განცხადებას, უპასუხისგებლოს მე ვიტყოდი, სიცრუეს, დეზინფორმაციას,
nu răuți. Tău credur gândesc de băs, dar vor cum ebdep îi da pe unde abtcoa. Me, magit să odep titru obrob trilicot. Proda upro ghiat sau obroben politicuri actore bie cuerniș. Șignit își avea regurs cuerniș. Garet da se vede diplomatii urtrebși adamiene bie imas tânda caușire bie. Rom bizina Ivanișuli aris am cuerniș oligarchi. Romelit mavne gavlenas oligarchiul gavlenas axtens țuani cuerniș. Martolo baze rad categoriul a ceu tău se belia țuani cuerniș Europul momavaltânda. Amistuis აუცილებელია ამ ოლიგარქიული მართველობის დასრულება. Ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოს ხელისუფლება ახერხებს მუდმივად პრაქტიკულად ყველა მეგობართან კონფლიქტურ მდგომარეობას შესვლას. გასაგებია ყველაფერი ჩემი აზრით, იმ ხას აგრძელებენ, რომელიც ცოტა ხანი გვერდზე გაჩაჩებული ჰქონდათ 15 დეკემბრის გადაწყვეტილების გამო, მაგრამ ეხლა საარჩევნო კამპანია უნდა დაიწყოს და ამიტომ რა თქმა უნდა სრულად უნდა დაბრუნდნენ ევროკავშირის ჩვენი დასავლელი პარტნიორების დემოკრატიული სახელმწიფოების ლანძღვის რეჟიმში. Ერთ-ერთ დანიურ გამოცემაში გამოქვეყნდა სტატია, სადაც ელჩმა საკუთარი მოსაზრებები გამოთქვა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით. ბიძინა ივანიშვილი მოიხსენია ოლიგარქად, რომელმაც ქონება დააგროვა 90-იან წლებში რუსეთის ფედერაციაში. გარდა ამისა, ელჩი საუბრობდა იმაზე, რომ მას შემდგომ, რაც პუტინის რეჟიმი შეიჭრა უკრაინაში, როგორც უკრაინაში, ასევე ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში, დანაშაულებენ საქართველოს ხელისუფლებას ღიად რუსეთთან მიმართ ლოიალური პოლიტიკის გატარებაში.